მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს არის 20 ნოემბერი, ხუთშაბათი დღე, მაესტროშუა დღე ტრადიციულ დროს იწყებს ეთერში მაუწყებლობას და დღეს განსაკუთრებული დღეა, გემრიელი დღეა, როგორც ყოველ ხუთშაბათ ჩვენთან ხდება ხოლმე და ყველაზე გემრიელ თემებზე ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, გემრიელი რჩევები. გემრიელთან ერთად დღევანდელი მაესტროს შუა დღე არის გამორჩეული. ამ სიტყვას უხდებათ ავტოლოგი. მე არ მიხდება. ირაკლი, გემრიელთან ერთად დღევანდელი დღე არის რჩევებით გამორჩეული და ესე იგი დატვირთული, ასე ვთქვათ. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება, ჩვენი მუდმივი სტუმარი ეთერ სარჯველაძე და გვირჩევს თუ როგორ უნდა გავარჩიოთ კარგი რძე და კარაქი ფალსიფიცირებულისგან. ეს პროდუქტები ყოველდღიური მოხმარების გადაშვებამდე. ხო, რა თქმა უნდა, მით უმეტეს რომ აქტიურად ვიყენებთ როგორც ჩვენთვის, ასევე ბავშვებისთვის და აუცილებელია ვიცოდეთ როგორ უნდა ავარჩიოთ ეს ორი პროდუქტი, ასე რომ დაელოდეთ ეთერ სარჯველაძეს. გემრიელიც რა გიქრათ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი რჩევები გვაქვს ხოლმე. ხშირად გემრიელიც ქალბატონი ლალი ხელაშვილისგან, რომელიც ჩვენი მუდმივი სტუმარია ხოლმე ასევე და დღესაც ის გაგვანდობს იმ საიდუმლოებებს, თუ რაღაცა ოჯახში ჩვენთან ახლოს არსებული პროდუქტებით როგორ შევქმნათ სამკურნალო რაღაცა. რა თქმა უნდა, და ასევე მივიღებთ რჩევებს, როგორ უნდა ავარჩიოთ კარგი და ნამდვილი ნალექიანი ყავა, მით უმეტეს რომ ყველაზეა სახლისი. დღეში ერთ ფინჯან ყავას ალბათ მაინც მიირთმევს, ასე რომ ამ ყველაფერსაც არ მოგაკლებთ დღეს. ახლა კი როგორ გავარჩიოთ კეთილდაგორობა, მოსწავლე. ეგ ხოვრება ირაკი. ახლა კი რა თქმა უნდა დღევანდელი დღე არ ჩაივლის ვუკას გარაშე, რომელიც ულამაზესი და ძალიან კარგი სამზარეულოდან გვერდება და გვასწავლის რა თქმა უნდა გემრიელი კერძის რეცეპტს, ასე რომ მოიმარჯვეთ კალამი და პურცელი და ჩაიწერეთ და მოემზადეთ რეცეპტის ჩასაწერად. ვუკა, მოგესალმებით. შუა დღემში ვიდობის, მოგესალმებით. გემრიელი დრო დადგა მაესტროს ეთერში, ანუ ზუსტად ის მომენტი, როდესაც მე უნდა მოგესალმოთ სამზარეულოდან. ამჯერად ვართ სტუმრად რესტორანში ბაბილო რივერსაიდი და დღეს გაგვიძღვება კულინარულ სამყაროში შეფმზარეული მაიკო მამაიაშვილი. მოგესალმებით მაიკო, დიდი მადლობა. დღეს მაიკო გვასწავლის, თუ როგორ შეიძლება მოვამზადოთ მადამ ბოვარი და გარდა ამისა დავამზადებთ ასევე სალად ცეზარსაც, რომელიც ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს ამ ბოლო დროს. მაიკო, პირველ რიგში ვიწყებთ მადამ ბოვარით და რა გვჭირდება ამ კერძის მოსამზადებლად, აუცილებლად უნდა ჩავთვალოთ. ბოვარისთვის დაგვჭირდება 200 გრამი ხბოს ხორცი, 200 გრამი ასევე სოკო, ქამასოკო უნდა იყოს სასურველია, დაგვჭირდება 100 გრამი ხახვი, დაგვჭირდება ასევე მოხარშული კარტოფილი, პომიდორი, 100 გრამი მაიონეზი, 100 გრამი ყველი და ეს ყველი შეიძლება დიასახლისებმა ჩაანაცვლონ სულგუნით. ეს არის ამ შემთხვევაში ჰოლანდიური ყველი, პელპელი და მარილი, მეტი არ არის. სულ ეს არის. პრინციპში მადამ ბოვარი ისეთი კერძი, მოდი სანამ მე საუბარს დავიწყებდე, მაგრამ პირველად ეს საქმეები დავასრულოთ. ხორცის, კარტოფილი ხო უნდა მოხარშოთ ჩვენ პრინციპში, იმიტომ რომ შემდეგი ჩართვისთვის უკვე მოხარშული კარტოფილი უნდა დაგებრუნდეთ, ამიტომ პირველ რიგში კარტოფილს მოხარშავთ. ორი კარტოფილი. პრინციპში ამ ინგრედიენტებით არამხოლოდ ერთი, არამედ რამდენიმე ადამიანის სამყოფი უფა გამოვა. დავიწყეთ ახლა, მე მივიღებ დავალებას მაიკოსგან და მითხარი რა გავაკეთე. სოკო დავჭრა. ჯერ ხელთაც მანებს ჩავიცვა. ბეტონო. როგორც წესია და რიგი ისე. სოკო დავჭრა და მე დავჭრი ხორცი, ხბოს ხორცი. ხო, ახლა დაუბრუნდეთ ჩასაუბრო თემას. ხორცი უნდა იყოს სწორად დაჭრილი, რომ სწრაფად გაკეთდეს. ასე სწორად ვჭრი? კი, კი. ალყა, ალყა, თუ რა შეძახიან ამას თქვენ ზენაზე? კი ბატონო. ალყა, ალყა, აი ნელა ვისწავლე მე რაღაც რაღაცეები და ვამბობ მე მაიკო, რომ ეს სეზონის ბოლოსთვის დავდგები კარგი მზარეული თქო და არ მიჯერებენ და პრინციპში რა არის ამაში დაუჯერებელი? თქვენამდე ხანში გამოხვედით კარგი მზარეული? ვიცი ვერ გეტყვი. 10 წლიანი სტაჟი მაქვს. 10 წლიანი? მართლა, უი, მე რასაოცარია. ეს იგი თქვენ ფაქტიურად ხართ ექსპერტი ამ სფეროში და აი ეს მაინტერესებდა, რომ მადამ ბოვარი არის ესეთი კერძი, რომელსაც ძალიან ხშირად ამზადებენ ხოლმე სახლში და ძალიან პოპულარულია, ანუ გემრიელია, ადვილი მოსამზადებელია და რამე განსაკუთრებული საიდუმლო თუ იცით იმისთვის, რომ ძალიან გემრიელი გამოვიდეს და არა ისეთი, როგორც დავუშვათ ჩვეულებრივად შესაძლებელია ყოფილიყო. მადამ ბოვარის რამდენიმე სახეობა არსებობს და ის სახეობა, რომელსაც ახლა ვამზადებ, ძალიან გემრიელია. რატომ?
ჰოლანდიური ყველით თავისებურ არომატს აძლევს და გამასუკოც ყოველთვის ყველა საჭმელში გემრიელია და ეს ინგრედიენტები თვითონ იძლევა იმ საშუალებას, რომ სადილი გემრიელი გამოვიდეს. მოკლედ ძალიან თხოვ ჩემს თანაწამყვანებს, რომ მიაქციონ ყურადღება, როგორ დავხელოვნდი ჭრაში, აქამდე სხვა დროს ორსოკოს დავჭრიდი მარტო, ახლა კი ფაქტობრივად მიმიყვანე საქმე ბოლომდე. მოკლედ ჩვენ ვჭრით, ემზადებით იმისთვის, რომ შევდგათ მადამ ბოვარი ჰაერღუმელში, დავდგით კარტოფილი და შემდეგ ჩართვაში უკვე კარტოფილთან ერთად დაგიბრუნდებით გემშვიდობებით დროემდე. ლუკა, ჩვენს გემშვიდობებით დროებით, რა თქმა უნდა, კვლავ დაგიბრუნდებით და ახლა დროა, როგორც დაგპირდით, ეთერ სარჯველაძეს მივესალმოთ, რომელიც რა თქმა უნდა დღესაც არ დაიშურებს რჩევებს თქვენთვის და დღეს ის გვესაუბრება რძისა და კარაქის ვარგისიანობაზე, ასევე თვისებებსა და ფალსიფიცირებაზე. თუ როგორ უნდა ავარჩიოთ ეს ორი პროდუქტი, ამ ყველაფერს ქალბატონ ეთერი თავად გვეტყვის. მოგესალმებით ქალბატონ ეთერ. გემშვიდობის. მოგესალმებით. ქალბატონ ეთერი კვლავ ასისტენტთან ერთად მოვრძანდა. დიახ. ხო, ირაკლი ასისტენტის ფუნქციას კვლავ ითავსებს. დიახ, დიახ და მე მგონი გააგრძელებს უნივერსიტეტში. ქალბატონო ეთერ, ბარემ პირველ შეკითხვას დაგისვამთ. გარდა იმისა, რომ კარაქის და რძის ყიდვის დროს შევხედოთ ვარგისიანობის ვადას, კიდე რა უნდა გავითვალისწინოთ მისი შეძენისას? ერთი რაღაცა. ჩვენ რძეს და კარაქს შეფუთულ მდგომარეობაში ვიღებთ და პირველ რიგში უნდა შევხედოთ მის ვადას. დიახ. თუ რძის შენახვის ვადა დღეს მე შეკითხვა მქონდა, რომ როაძერია 20 და 25 დღე რძე. სტერილიზებული რძე გარკვეულ პერიოდით ინახება, მაგრამ გარკვეულით. გარკვეულით. და არა უნდაოდ არა. სამუდამოდ არა. და რაც შეეხება ახლა, რატომ არის რძე მნიშვნელოვანი და ჩვენთვისაც მნიშვნელოვანი, რომ გადაცემა მიუძღვნათ მას. დიახ. რძეს უძველესი დროიდან უწოდებდნენ სიცოცხლის ელექსირს. რძეში ბანაობდნენ. თეთრ სისხლს. თეთრ სისხლს, ესე იგი ისეთი მნიშვნელოვანია ადამიანისთვის. აგრეთვე გამოიყენებდნენ სხვადასხვა დაავადების დროს. ჯერ კიდევ ავიცენა ამბობდა. ჩვენ დიდხანს ვერ ვცოცხლობთ, იმიტომ რომ საჭირო რაოდენობით არ ვიღებთ რძეს. მაგრამ ერთი მაგრამ. რძეს აქვს შაქარი, ლაქტოზა. თუ ორგანიზმს აკლია იმის დამშლელი ფერმენტი ლაქტაზა, იწვევს ალერგიას. აჰა. ამიტომ პიროვნებამ უნდა დააკვირდეს, შეუძლია თუ არა რძე აიტანოს. თუ არა რძეს იყენებენ შახტებში, მძიმე პირობებში მომუშავე, ქიმიურ რეაქტივებთან მომუშავე, იმიტომ რომ ის ყველა ტოქსინებს გამოიტანს, გარეთ გამოაქვს. მას აქვს ასეთი თვისება, მიერთოს ნივთიერებები ისე რომ ადამიანს ზიანი არ მოუტანოს და გამოიტანოს ორგანიზმიდან. აი ქალბატონო, ვისაც შეგვიძლია, მე მიყვარს ძალიან ბოდიში ირაკლი, რძის დალევა და თითქმის ყოველ დღეს ვამ, რომ შემიძლია ციურძეს განსაკუთრებით, მაგრამ მაინტერესებს რა განსხვავება არის სარგებლიანობის მხრივ რძის ფხვნილზე დამზადებულ რძესა და ბუნებრივად მიღებულ რძეს შორის. აი ახლა არის ერთი რაღაცა. როცა რძის ფხვნილს ამზადებენ, დიახ, მას აკლებენ, ანუ ხდიან. ცხიმს ხდიან. იცით რატომ? ესე იგი ეკრობა ის საშრობს, რომლითაც ხდება მისი გაშრობა და წარმადობა ეცემა და ძალიან ძნელი ახლა ყოველწლში იმის გარეცხვა და საერთოდ. ამიტომ არის რძეს დააყონებენ, მოხდიან იმ ცხიმოვან მასას და დიახ და მერე ხდება მისი გაშრობა. მაგრამ ტექნოლოგიით გათვალისწინებული არის, მერე უნდა იყოს აღდგენილი, ანუ ხდება მასში ისევ რძის ცხიმის შედგება და არა სხვა ცხიმის. და რა სასარგებლო ფუნქციებს შეიძლება დაკარგოს თქვა იმ შემთხვევაში? აი ხო თქვა, რძის ცხიმი ყველაზე მეტად გარდა სხვა მნიშვნელოვანი კომპონენტებისა, ა და ე კა ვიტამინების არსებობით არის ძალიან მნიშვნელოვანი მასში. ა ვიტამინი არის თვალის, ანუ მხედველობის ვიტამინი. დ ვიტამინი, ეს არის რაქით საწინააღმდეგო ვიტამინი. ამიტომ ბავშვებისთვის ის შეუცვლელია. ერთ მეორე პროდუქტია, ესე იგი კვერცხის შემდეგ, რომელიც მნიშვნელობა აუ, ესე იგი ვერ აღწერ, იმდენად დიდი მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ მასში სიცოცხლე იზრდება. და ეს ვიტამინები იკარგება, როცა ადეკა იმ მოხდის დროს იკარგება. მაგრამ არის ადამიანები. აი 40 წლამდე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. 40 წლამდე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მისი მიღება ორგანიზმისთვის. თუნდაც დღეში 25 გრამი კარაქი. დიახ. იმიტომ რომ ის სასიცოცხლო პროცესები, რომელიც ყალიბდება ამ დროს,
თუ არ არის დაავადება. დაავადება აი თქვი რაც ალერგიული დაავადება და მეორე ეს დაავადება არის კიდე ეს რა ქვია სისხლში ვთქვათ იმის ხოლესტერინის მომატება, რომ კარაქი შეიძლება შეზღუდული იყოს, იმიტომ რომ ხოლესტერინ შეიცავს. გადაბატონო ეთერ, ეხა მივედით იქამდე, რომ ესე იგი როგორ განვასხვავო მე დაინტერესებულმა მყიდველმა რძის ფხვნილზეა დამზადებული ეს თუ ეს არის პირდაპირი წესი? თუ ჩვენ ამას ვყიდულობთ მაღაზიაში, აუცილებლად უნდა ეწეროს ზეთ. ეს არის აღდგენილი რძე, აუცილებლად, თუ არა ეს დარღვევა. ეხლა ორშაბათს არის ისევ სურსათის უნებლობის სამსახურში განხილვა ტექნიკური რეგლამენტისა, რომელიც დიდი ინიციატივით, მომხმარებლი ჯის ინიციატივით შევიდა და ორშაბათს მეც გახლავართ მიწვეული იმაზე, არის თუ არა სრულფასოვანი, რომ ყველა პროდუქტს ასისტენტი არ გჭირდებათ იქ? კი. და ესე იგი ტექნიკური რეგლამენტი მითითებული უნდა იყოს, შენახვის სადაც უნდა მიიღოს და თუ რაიმე კონსერვანტია ან დამატებული შეინთ უნდა იყოს მითითებული. და შეუარაღებელი თვალით უნდა დავაკვირდეთ რძეს, ჩავასხოთ. კი ბატონო, კი ბატონო. ანუ შეიძლება რომ თვალით გავარჩიოთ, ბუნებრივად მიღებული რძე თუ ფხვნილზე დამზადებული? ბუნებრივად შეიძლება გავარჩიოთ. თუ ესე იგი ჩვენი სენსორები კარგად მუშაობს, ეს არის შეხედულება, შეხედულება რძეს უნდა ქონდეს თეთრი და არა მონაცრისფერო, თეთრი მოყვითალო ელფერი, ცხიმიანობის შესაბამისად. მაგრამ თუ მას დაკრავს მონაცრისფერო ფერი, ეს ნიშნავს, რომ ის განზავებულია. აქედან რასაც ხედავ, ეს არის ბუნებრივად მიღებული რძე. კი. და სისქითაც არ არის ისეთი, რომ ეჭუ შეგვეპაროს მის ხელონურად რაღაც გამაგრებას. თუ დანამატებს შეიცავს ან რაიმე ისეთს. დანამატებს და რაღაცას თვალით ვერ გავეგი. აი, რაც შეეხება სოფლის რძეს, გასინჯვა შეგვიძლია. იმისი გასინჯვა არ შეგვიძლია, ის უნდა ვენდოთ და ვიყიდოთ და თუ არ მოგვეწონება მეორეთ არა. მივაქციოთ ყურადღება. თუ ადუღებულს მივირთ, მე გავხსენით და დავდგით ცოტა ხანი, მე რომ მიკრობიოლოგიური დასენიანება რო არ წავიდეს, უნდა ავადუღოთ აუცილებლად, ისე სტერილურ რძეს ადუღება არ ჭირდება. ერთ დალევაზე და მეორე თუ იქნება შეიძლება ავადუღოთ. აი ესენი რა შეგჭირდება? ხა ესენი მოგამზადე მე რომ მითხარით. აი ხა მე გეოვნებით რომ აი ეს ახლა ბაზარზე უნდა იყოს გამორიცხული, რომ ადრე იყო უმატებდნენ 2000 წელში სხვადასხვაშორის სურსათის უნებლობის სამსახურმა აღმოაჩინა დიდი პარტიები ერთ სხვადასხვა წარმოებისგან მიღებულ რძეში სოიოს იზოლატი. რატო? ფალსიფიცირებული იყო და ცილის რაოდენობის შემცველობა რომ გაეზარდათ, ამიტომ დაამატეს სოიოს იზოლატი და მერე წარმოებლები ამას იმაშობოდნენ რომ ბელარუსიდან მივიღეთო ეს პროდუქტი, რომელსაც ესე იგი რაღაცა კონდენ. ხო, და ფალსიფიცირების აღმოჩენა ჩვენით შეგვიძლია. ფალსიფიცირების აღმოჩენა, თქვით, აი ერთი რაღაცა რაც მე მინდა გავაკეთო მანამდე სანამ თქვენ ესა, ეს ხო შეიძლება მეორადაც დამოვიდეთ. კი, ჩვენებია. ხო, ესე იგი, თუ განზავებულია ეს ფრჩხილზე, აი ამ ფრჩხილზე დასხმის შედეგად დავიწეთოთ ესე იგი ფრჩხილზე. დავიწეთოთ ფრჩხილზე. ეს აღრიგზოს ოსო ბოლოს წუთს ვიწეთოთ ხოლმე ეგრე. ესე იგი ეს არ არის ფალსიფიცირებული. იმიტომ რომ როგორ გავიგეთ ეს? და არ დაიღვარა და ფრჩხილზე ლაქასტორებს. აჰა, დარჩა ფრჩხილზე, ესე იგი ერთი წუთი უნდა დავიდოთ ფრჩხილზე. კი, კი, ფრჩხილზე მეტი არ დაეტოვება. უნდა დარჩეს ლაქა. დიახ, აი ეხაც, აი ხედავ. და ფალსიფიცირების შემთხვევაში რა მოუვიდა და ვერ? თუ არის, ესე გადაირეცხება თითქმის არაფერი არ დარჩება ზე. დიახ, დავთავისით, კი ბატონო. ანუ რაღაცა წებოვნება თუ მაგნიტური ძალა უნდა ქონდეს. 60-ნობა ნამდვილად არ მეკონა. კიდე ადუღების დროს უნდა მივაქციოთ, თუ მოვიტანეთ სახლში და გვინდა პასტერიზებული შეიძლება ავადუღოთ. თუ ავადუღებთ, უნდა გაიკეთოს კაფე, რძის კაფე გახსოვთ ალბათ როგორი კარგი ეს შესახედია. ოდნა მთხელი აპკი უნდა გადაიკრას. მეტი არ შეიძლება. კი ბატონო. ეხლა კიდე მნიშვნელოვანი არის. აი რო თქვით თუ ინტერესი მყავს, რა უნდა უკნათ ამით? ამიტომ არის ხედა. კი. არა, ჭირომის იგივე არა. ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ. ერთ რამეს გავაკეთებ, რომ მე აღარ მიხვდები. კიდე არის რომ ზაფხულში სოფლიდან ჩამოვაქვს და რაღაცა არ გაუფუჭდეთ რაღაცა. ეხლა ამას არ ამგონია რომ პასტერიზების შემთხვევაში ამატებდნენ, იმიტომ რომ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ასეთი რამე ბაზარზე არ აღმოჩენილა. კიდევ ერთი ფალსიფიკაციის, ანუ რო შეინახონ დიდხანს და არ აუდუღდეს, ამატებენ ზეთ იმაში სოდას.
რომ ჟავიანობა დასწიო. ადუღე რომ არამჟავდეს. არამჟავდეს. აი ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია სუ ყველაფერი სახში ძმარი მაინც არ გვაქვს ან რაღაცა ავიღოთ ან თითო წვეთი დავამატოთ ზედა თუ ბუშტები წარმოიქმნა. რამე მჟავის შემცველი ესე იგი. კი, მჟავის. ეს არის ლიმონი. თუ ესე იგი მან მიიღო ბუშტები წარმოიქმნა, ესე იგი ნიშნავს რომ შიგნით მაინც არის დამატებული რაღაც. რამდენ ხანს უნდა დავაკვირდეთ ახლა რამდენ ხანში შედის რეაქციაში ეს? აი დაახლოებით 1 წუთი. წარმოიქმნა რამე გითხარ. მე დავიჭერ ამას მანამდე სხვა რამე 1 წუთი მე მექნება ეს. არა, მე მგონი ძალიან კარგი რძე დაგახვედრა გავა. ხო, მე რაც ის მარტო. არა, არა, კარგი ვერ შეიტანებს და რა ისთვის გვინდა ჩვენ იოდი. იოდის 1 წუთი ჩვენ გვჭირდება იმისათვის რომ ხომ არ არის მასში დამატებული ისეთი რამე რომელსაც სახამებელ შემცველი პროდუქტია. გამოავლენს იოდი ამ ყველაფერს ეს. აბა როგორ უნდა ვქნათ ავიღოთ ესე იგი რძე? გავიგოთ თუ არა არის სახამებელ შემცველი რაიმე რძეში გარეული ესე იგი. დიახ. დავაწყოთ. ავიღეთ რძე და ერთი წვეთი ახლა თუ ზუსტად გა. აა, ბევრია. უი რა რა ამბავი ატეხა. ატეხა, მაგრამ გალურჯება არ არის. ანუ როგორ უნდა მივხვდეთ? ხო. აჰა, ესე იგი, თუ რძეში არ არის სახამებელ შემცველი პროდუქტი რაიმე შერეული, მან ლურჯი ფერი არ უნდა მიიღოს. თუ ლურჯი ფერი მიიღო, ესე იგი ჩვენს რძეში, რომელიც ვიყიდეთ და გვინდა ჯანმრთელობისთვის იყოს კარგი, არის სახამებელი, ხო, შესქელებული. თუნდაც სოიოსთან ერთად, სოიოსაც აქვს სახამებელი. აი ეს ჩვენი ლიმონ დაწვეთებული ყოვზირაშება არ წარმოიქმნა, არ წარმოიქმნა, არ გაიისახნა, ესე იგი, ამ შემთხვევაში ასისტენტმა კარგად იმუშავა. შენიერია. კარგად. დროებით ახლა რეკლამაზე გავიდეთ, მანამდე შენი ერთზე ყოფილი და შემყავაში ჩავამატებ და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით უკვე კარაქი განვიხილოთ, როგორ შეიძლება შევარჩიოთ ჩვენთვის სასარგებლო. დროებით არ გადართოთ. აი დავრუნდით შესანიშნავი რჩევებით, ქალბატონი ეთერ სარჯველაძე, კვების ექსპერტი, პროფესორი არის დღეს კვლავ ჩვენი სტუმარი. მე თქვენი მონამორჩილი და მისი ასისტენტი არ ხარ და მინდა გითხრათ რომ დაცემის წინა ნაწილში ჩვენ შევამოწმეთ რძე, გვასწავლა ქალბატონმა ეთერმა როგორ უნდა გავიგოთ რძის ვარგისიანობა, არის თუ არა ეს სოდით სახამებელი და ამავდროულად შეზავებული. პირველ რიგში უნდა ავიღოთ ერთი წვეთი რძე და დავიწვეთოთ აი ამ ცერათითის ფრჩხილზე, რომ გადმოვატრიალებთ ფრჩხილს, არ უნდა ჩამოიღაროს ეს რძე, უნდა დარჩეს ეს მის ცხიმიანობაზე და მის სიკარგეზე მეტყველებს, უნდა დარჩეს რძის ლაქა. მეორე ავიღეთ ჩვენ კოვზით ესე ცოტა რძე, რომელსაც დავაწვეთეთ ცოტაოდენი ლიმონი, ამით ჩვენ ვაფასებთ არის თუ არა მჟავიანობა დაწეული რძეში ხელოვნურად, ანუ სოდის მეშვეობით, რომ დავაწვეთეთ ლიმონს არ უნდა წარმოიქმნას ქაფები, იმიტომ რომ აქ უტეს ამჟავას რეაქცია, მარტივი კლასის ქიმია თუ ეშვიდესი და არ წარმოიქმნას ჩემს მიერ შერჩეულ რძეში და ამაში კიდე მივიღე მე ერთი პატარა ფულა ქალბატონი ერთისგან. შემდეგი რაც იყო, ეს ავიღეთ რძე მეორე კოვზე და რძეს დავაწვეთეთ ერთი წვეთი იოდი. ამით ჩვენ გავარკვევთ არის თუ არა რაიმე სახამებლით, ან სახამებლის შემცველი რაიმე ესეთი შემასკელებლით შეზავებული რძე, რძის გასასკელებლად. თუ მიიღებს რძე ლურჯ ფერს, მოლურჯო ფერს, ესე იგი სახამებლის შემცველობაა შიგნით და კიდევ ცოტაოდენ მოტყუებული რჩები და რაც თავარია რძის ფერი. რძის ფერით უნდა გადავწყვიტოთ, ყველაფერი რძე უნდა იყოს მოთეთრო მოყვითალო და არ უნდა იყოს მონაცისფრო მოცისფროსკენ წასული. ეს იქნება ცუდი რძე. როგორ ისა სესიო? გამოსულა იყო. აუცილებელი. ბრავო. მაგარი. ბრავო ირაკლი. მადლობა ქალბატონო, ეთერ რძე რომ შეგვასწავლეთ, ახლა გადავინახოთ კარაქზე, ყოველდღიური მოხმარება. და რაც შეეხება იოდთან, კიდე იოდის რეაქცია ძალიან კარგად მუშაობს არაჟანთან, სხვა რძის ხაჭოსთან. ხაჭოსთან მიმართებაში, მაგრამ ხაჭოსში შეიძლება იყოს და ამას შემდეგში უკვე კიდე ვიხილავ ჩვენ. კარაქზე გადავინახოთ ქალბატონო, როგორ შეგვიძლია ჩვენ ცხიმის მნიშვნელობა ნახეთ, აღნიშნოთ რომ კარაქი არის რძის ცხიმისაგან მიღებული პროდუქტი და არა სხვა მინარევი. კარაქი არა მხოლოდ რძის ცხიმისაგან მიღებული პროდუქტი. ეს არის მისი გამარტება. რას ვაკეთებთ ახლა? ჯერ ვაკვირდებით გარედან, ხომ არა ძალიან ყვითელი ფერი შეფერილი და მერე ვჭრით. არის თუ არა პროდუქტი ერთგვაროვანი? ხო არ არის ის? დაფასოების დროს ეგრეთ წოდებული ყუთებიდან ამოღების შემდეგ ჰაერზე ზემოქმედების დროს ის ყვითლდება ცხიმი, დაჟანგვას განიცდის და ხო არ არის თავიდან გადარეული, რა ვთქვა. ანუ რა ფერის უნდა იყოს? რა ფერის უნდა იყოს? უნდა იყოს აკაც უნდა იყოს თეთრი მოყვითალო ელფერით. მაგრამ არა ძალიან ყვითელი. მოყვითალოდან
ძალიან ყვითელ ფერამდე არა, სადღაც საშუალო ფერამდე. ჩვენ ახლა იმიტომ რომ ძალიან ყვითელი ეს უკვე არის დაჟანგული, ან კიდე ხელოვნურად არის დამატებული რაღაც კაროტინები, ანუ შემფერავი. ჩვენ შემთხვევაში ეს არის უფრო თეთრი, ეს უფრო ყვითლისკენაა. გარდა ამისა, ჩვენ ვიღებთ კარაქი. რა ძალიან ყვითელი არც ეს არ არის. დი ბატონო. ძალიან ყვითელიც არ გვინდა. და ხელზე ვაკვირდებით უფრო ცოტა რაოდენობით და უნდა მოხდეს მისი სრული გახსნა. აა ხო არ არის შიგნით რამე მირეული. ანუ არ უნდა დაკურკუშელავდეს ესე რა თქმა უნდა. უნდა იყოს გაიხსნას ბოლომდე და ხვდებით ამ შემთხვევაში არის თუ არა სხვა მინარევი. თუ მასში არის კარაქის დნობის ტემპერატურა არის ჩვენი ორგანიზმის ტემპერატურა. და ამიტომ ადვილად ვითვისებთ მას. აა კარგად არა. აი მე გამარჯობა. აი მარგარინს ცოტა უფრო მეტი დნობის ტემპერატურა აქვს და შეიძლება მას ცოტა მეტი. აი მე მსმენია რომ ნამდვილი კარაქი არ უნდა გაიყინოს ბოლომდე. რამდენად შეესაბამება. ნამდვილი კარაქი ხო, ნუ ძის ცხიმი დიდ მინუსი ძალიან უნდა იყოს დაწეული რომ გაიყინოს და მეორეც ერთი მაძვრიდან გამოგების შემდეგ არ უნდა იყოს ფხვიერი კონსისტენციის. შეიძლება გაატყდეს, მაგრამ ფხვიერი არ უნდა იყოს ნაცრები. ანუ უნდა იყოს რბილი, რომ ადვილად ესმეოდეს. ხო, ისე იგი, რომ გავხსნით განაჭერზე, ხო, როგორც ხო? შეიძლება ესე იგი, იმის დროს გაყინული თუა ძალიან რაღაც გატეხის მომენტი და ნაპირი არ იყოს, მაგრამ იქ არ უნდა იყოს. ნაჭრები უნდა მოტყდეს და არა ზოგჯერ ის რო ჩამოუსვა. გურულად რო ეძახენ ხოშხოშელა არ უნდა იყოს. ხო, ესე იგი, ამ თვალსაზრისით და ისა რა ქვია? არ მერე გადნობის დროს ისევე უნდა იყოს პლასტიკური და არა ხო. აი ხარ შეიძლება მეორე ეს ოდნა მოყვითალოა. ფერი როგორი აქვს ახლა ამ კარახს? მეორეს. არა არის ძალიან მოყვითალო. არა ძალიან არა მისაღებია და არ არის არერგორი. აი ახლა აქ უკვე ჟანგვის პროცესის დასაწყისი. აი ვაჩვენოთ ტელემაყურებელს ჟანგვის პროცესის დასაწყისი. ეს არის გამუქებული ყვითელი ფერი. მუქი ყვითელი რაღაცა ესეთი. დანარჩენი არაფერი აქ და გარედან კარაქი იკეთებს ამას. სხვათა შორის ადრე იყო ხომ რომ შეიძლება მეც გავსინდოდი ეს კარაქი არის თუ არა. მოხდა მიდიოდა. კი, კი. აი, შვენივრად დნება ხელში. ეს კი ბატონო, ასე უნდა დადნეს კარგად და არ უნდა დაარჩეს რაღაცა. ეს უფრო მეტ კარგ შტაბეშტილებას თავებს ვინმე მეგა, მაგრამ ერთი მაგრამ არის რომ გარედან ესე იგი იყო იყო ჰაერზე დიდი ხნის განმავლობაში და მან ეს დაჟანგვის პროცესი არნიშნავს იმას, რომ კარაქი უვარგისია. ხო, მაგრამ სასარგებლო არ არის. ის დაჟანგული კარაქი არ უნდა ჭამოთ. თუ შევნიშნეთ, რომ მაცივარში შევინახეთ იმან გარედან გაიკეთა ყვითელი ფენა, ის ფენა უნდა მოვაშოროთ და შეგვიძლია ჩვენ გამოვიყენოთ, ა? სუნი და გემოთიცხო შეიძლება ეს გამოიყენოს. კი, რა თქმა უნდა. სპეციფიური სუნი და გემო აქვს. აი, როგორი უნდა იყოს? რძისთვის დამახასიათებელი სუნი უნდა ხომ სასწაულს. ქაუტონეთ, მე მაინტერესებს მარგარინზეც, მარგარინთან შედარებითობაში რო გითხრათ 2-10-ით. მე მარგარინი მაგალითად მარგარინი. მარგარინი, აი ზუსტად რო გამოვიღებთ, მარგარინი უფრო მტრევადია. და მეორეც ერთი, მარგარინს ადვილად ხელზე ვერ ადნობ. სქელია უფრო და უფრო. სქელია. რატომ? ესა მას მაღალი გამყარების ტემპერატურა აქვს მიღებული, როგორ მიიღება? მცენარეული ზეთის ან ჰიდროგენიზაციით, ანუ ჟანგბადის ხელოვნურად შეტანით შიგნით და ის იხლეჩება ორმაგიბმები, ან კიდევ გადაეთერების რედაქცია ქვია, ეს რეაქცია ქვია, აი ამ შემთხვევაში. თუმცა გადაეთერების რეაქცია ჯობია, ვინემ ჰიდროგენიზება. იმიტომ ჰიდროგენიზების დროს ამბობენ 18-20 ჯაჭვის, ესე იგი, შებმის ჯაჭვის შემდეგ წარმოიქმნება რაღაც კანცეროგენული ნივთიერებასავი და ამიტომ ესა ჩვენ სახლის პირობებში უნდა გავითვალისწინოთ, ეს არის რომ მარგარინი უფრო ძნელად დნება. ძნელად ნება და სასარგებლო თვისებების მიხედვით კარაქს ვერ უტოლდება. რა თქმა უნდა. კი ბატონო, მეტი ხომ არაფერია დღევანდელი დღისთვის კარაქთან მიმართებაში. მე მგონი ძირითადი რჩევები მივიღეთ ჩვენ. კარაქთან მიმართებაში ერთი უნდა ვიცოდეთ ის, რომ კარაქი არის მეტად სასარგებლო პროდუქტი და 25 გრამის მიღება თითქმის ყველასთვის სასარგებლოა. და ორგანიზმის ადვილად ითვისებს. ეს არის ენერგიის საშუალებაც. იმ შემთხვევაში თუ ქოლესტერინის რაოდენობა არ არის ჩვენს სისხლში, თუ ავადმყოფობით არ არის შეზღუდული. დიდი მადლობა ქალბატონო, სტუმრობისთვის დიდი მადლობა, ასეთი ძალიან კარგი და ძალიან ჩვენთვის სამაგეროდ გიტოვებს საჭირო რჩევებისთვის. ასისტენტი აქვს, კარგად ვითვისებ ყველაფერს. დიდი მადლობა, გეულდებით შემდეგ კვირაში და იმ შემდეგ უფრო კარგი რჩევები რომ მოგცეთ ხოლმე. ახლა კი დაგა დრო ისევ ლუკას სამზარეულოში გადავიდასო და ვნახოთ რა ხდება მადამ ბოვარის კეთების პროცესში. როგორ არის გუსტავ ფლობერი გავიგოთ. აბა უკვე გიყურებთ ხალის ხალის.
ჩვენ დაგიბრუნდით, რა თქმა უნდა, რესტორანი ბაბილო რივერსაიდი გახლავთ დღეს ჩვენი გულითადი მასპინძელი და როგორც ხედავთ, სანამ ეთერიდან ვიყავით გასულები, ჩვენ უქმად არ მსხდარ ვართ, მოხარშეთ კარტოფილი და ჩვენს მიერ დაჭრილი ინგრედიენტები უკვე მოვათავსეთ ცხელ ტაფაზე. ხომ არ ვიტყუები, მაიკო არაფერს? Да, ვიდრე კარტოფილი ხარშებოდა, მოითუშა უკვე ხორცი, მოსხორცი, ასევე მოვთუშეთ სოკო. ხედავთ, რამდენი რაღაც გავაკეთეთ უკვე. ახლა დავაყრეთ ამ ყველაფერს ხავს. ესე იგი, მაიკო, მე აქამდე ვიყავი შეცდომაში შეყვანილი საკუთარ თავის მიერ. იცი რატომ? იმიტომ, რომ მადამ ბოვარის როცა ვამზადებდი სახლში, ყველაფერს ვაწყობდი უმად, ესე ფენაფერა და ესე იგი, მე გამოსწორებელ შეცდომას უშვებდი? არა, ამ შემთხვევაში გამზადებელს ვაკეთებ ყველაფერს. ესე იგი, მე თან ასე რო არ ვიდგე, უსაქმურივით რომ დამჭრა რაღაც ხო შეიძლება. მაშინ კარტოფილი დამჭრეთ ესე ძალიან. და თან მიხარი უმად უნდა დავყაროთ თუ არა? მე არ უნდა დავჭრათ, იმიტომ რომ მოხარშული ფენა-ფენა ვადებთ ამ ყველაფერს გამზადებოს. აი, აკეთდება კეთზე, კეთდება ცეცხლ გამძლე ჭურჭელში და ასე შემდეგ. ფერი ამ ყველაფერს გამზადებოს ჩავდებთ ასე ფენა-ფენა. შემდეგ ხუმელში შევდებთ და გამზადებოთ. საბოლოო გამზადებისთვის სულ რამდენი წუთი იქნება საჭირო? 10 წუთი. მოიბრაწება ზემოდან ეს მაიონეზი და ყველი გამოვიყოფთ და მზად იქნება. ჩვენი მადამჭერი მაიკო. დავჭერი, დავჭერი. ხო, კარგად დავჭერი. შემაქე შვენიერია. ვისწავლე რაღაცები. ახლა ის დავაწყო? ხა ის დავაწყო. იმატანო. ლამაზი ფენა გავაკეთოთ, ხო? ეს სასურველია. როდინავ ცოტა ზეთი მოვაწყაყოთ. აჰა, ეს რის ზეთია? ზესუმზირის ზეთი. ზესუმზირის ზეთი. შეულებრივი ზესუმზირის ზეთის მოსხლა არ დაგჭირდეთ? არ დაგჭირდეთ კი არა, არ დაგავიწყდეთ. ეს ისთვის არის საჭირო? მარილი და პელპელი უნდა, ასევე ფენა-ფენა მანდაც. იმატანო. კარგია? ეს რაღაც როგაკეთებ? სულმე და რა შემაქოს ხოლმე ჩემა ოსტატმა და კიდევ მეუმატოთ რამდენიმე ცალი. და კიდეც არ ყოფილა, იმიტომ რომ მაინც დაჭერდა რაღაც შესწორებების შეტანა, მაგრამ არა უშავს. აჰა. ძალიან კარგი, ასეთი ლამაზი ფენა გამოგვივიდა. პრინციპში დიასახლისებს და არა მხოლოდ დიასახლისებს, ხომ შეუძლიათ სახლის პირობებში მადამ ბოვარის მომზადება ძალიან მარტივად, ხო? რა თქმა უნდა. არაფერი განსაკუთრებული. არც ისეთი განსაკუთრებული ინგრედიენტი ამას არ აქვს. მე მგონი უკვე მზათარი შემიძლია შევჭამო, რას ფიქრობთ ოპერატორებო? სულ ცოტაც. აი, რომელი დაჭერდება ახლა ამას? სულ ცოტა. კი ბატონო. ანუ ეს ჩვენის მიერ მოშუშული ხორცი, სოკო და ხახვი მოვათავსეთ. უნდა წავოსოთ ახლა ამ ყველაფერს მაიონეზი. სევიდან გავადოთ აი ასე. და მე ეს რო გამოცხობა კარგად გაპიწკინდება და ძალიან ლამაზი ფერი ექნება და ვიზუალურად არის ძალიან მადისაყვძრელი, ძალიან გემრიელი. მაიკო, ამ კერძებს თქვენი გონებს თუ რეცეპტებს? არა, მადამ ბოვარი საკმაოდ პოპულარული და ძალიან ისეთი ცნობადი კერძია. ასხა კერძების შემთხვევაში ხო მარტო მადამ ბოვარის არ ყოლის ხო? რა თქმა უნდა, პარა. ანუ ისე ნახულობთ რეცეპტებს და ხმერეში თქვენთან ამრავალფერომნებთ? კი, მასაც შეიძლება, შეიძლება თვითონაც მოიფიქრო. აი, მოვაყარეთ ყველი, მე ეს ყველი რა თქმა უნდა გადნება ტემპერატურის ზემოქმედების ქვეშ და ჩვენი მადამ ბოვარი გაცილებით უფრო ლამაზი სანახავი იქნება და გემრიელი რომ იყოს, უფრო წვნიანი, ლამაზი გარეგნობით. სახში ხო ლამაზია, დიასახლისები ლამაზად რომ აკეთებდნენ? რა თქმა უნდა, ლამაზ დიასახლისებს ლამაზი მადამ ბოვარი მოუხდებათ. აი, ასე შეგვიძლია გამჭვირვალე ჭორჭალში ჩავალაგოთ გარშემო. გარშემო შემოულაგოთ. მომეხმარები? კი, რა თქმა უნდა, უცბად შემოულაგოთ, იმიტომ რომ ჩემი წამყვანები იქიდან ყურში მიჩურჩულებენ, რომ დაამთავრეთ როზე შედგი ხარ ხუმელშიო ეს მადამ ბოვარიო. აი, ასე ლამაზად გამოიყურება ჩვენი მადამ ბოვარი. ანუ შეგვიძლია დასრულებულ სახეს ნახოთ ახლა ცოტა ხანში და გავალოდოთ უკვე მის გამოცხობას კი არა, გამზადებას. გამზადებას. რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით და ვიდრე სად იქნება ეს, გავაკეთოთ სალათი ცეზარი. კარგი ბატონო, თანახმავას. ძალიან დიდი მადლობა, ლუკა. ესე იგი, მადამ ბოვარი, ცეზარი და ეს დიდებული ადამიანები ძალიან ჩვენს სამზარეულოში დიდი მადლობა და ველოდებით ჩვენს მორიგჩართვას. მაკედონელი აკლებს და როგორც გადაცემის დასაწყისში აღნიშნე, დღეს ძალიან ესეთი გადაცემა გვაქვს რჩევებით დატვირთული და თავდაპირველადაც ვთქვი, რომ დღეს ერთ-ერთ რჩევას მიიღებით ნალექიანი ყავის შესახებ. ეს არის პროდუქტი, რომელსაც ალბათ ყოველი ჩვენთაგანი დღეში ერთხელ მაინც მივირთმევთ, ალბათ განსაკუთრებით ქალბატონები. მაგრამ ვარგისიანია თუ არა ის ყავა, რასაც ჩვენ მივირთმევთ, ამ ყველაფერს და რჩევებს თუ როგორ უნდა გავარჩიოთ, ნამდვილი ყავა უვარგისი ყავისგან მიიღებთ ჩვენი ვიდეოდან და ასევე ისწავლით ყავის საუკეთესო მომზადების წესს.
თუ თქვენი დღე ჭიქაყავით იწყება, მაშინ ეს რჩევები აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ. არსებობს ყავის მარცვლების ორი ტიპი. არაბიკა, ტრადიციული ყავა, ითვლება უფრო გემრიელად და რობუსტა კოფეინით გაჯერებული მომჟავო გამოიყენება ხსნადი ყავის დასამზადებლად. რობუსტას ოდნავ მომცრო და მრგვალი მარცვალი აქვს. მისი მოპოვება უფრო მარტივია, ამიტომ ის არაბიკაზე 10ჯერ უფრო იაფია. დაბქულ ყავაში ხშირად ამატებენ წაბლს, ვარდკაჭკაჭას, ქერს, ფეტვს, რომ უფრო იაფი გახდეს. ნამდვილი და ფალსიფიცირებული ყავა ასე უნდა გავარჩიოთ. ცივი წყლით სავსე გამჭვირვალე ჭიქაში ერთი კოვზი დაბქული ყავა ჩაყარეთ. თუ ყავა ნატურალურია, არ ჩაიძირება და წყლის ზედაპირზე იტივტივებს. ყალბი კი თანდათან ჩაიძირება და ფსკერზე დაილექება. ნატურალური ყავა წყალს ფერს არ შეუცვლის. ყალბში კი ყოველთვის არის საღებავი, რომლის წყალობითაც წყალი ფერს იცვლის. მარცვლოვანი ყავის ფალსიფიცირება პრაქტიკულად შეუძლებელია, თუმცა მასაც აყალბებენ. მას კრახმალისგან, საღებავისა და ყავის არომატიზატორისგან ამზადებენ. მარცვლოვან ყავას იგივე პრინციპით ამოვიცნობთ. გამჭვირვალე ჭიქაში ჩავასხათ წყალი და ჩავყაროთ ყავა. გაყალბებული ყავა ჩაიძირება, ნამდვილი კი წყალზე იტივტივებს. ფალსიფიცირებული ყავის ჭიქაში წყალი შეფერადდება, ნამდვილში კი გამჭვირვალე დარჩება. და ბოლოს, განსაკუთრებით არომატული თურქული ყავა რომ მოვადუღოთ. დაივიწყეთ ონკანის წყალი, მოდუღებისას გამოიყენეთ მხოლოდ სუფთა წყალი. არ იჩქაროთ, დადგით დაბალ ცეცხლზე. დაიმახსოვრეთ, ყავა დიდხანს არ იხარშება. გემრიელი ყავა ვიწროყელიან ჯეზვეში იხარშება. წყლის დასმამდე დაუმატეთ 2-3 კრისტალი მარილი და ოდნავ ჯანჯაფილი. ისინი ყავის არომატს გაამძაფრებს. გამოიყენეთ ყავის ფერი შაქარი. არ აადუღოთ ყავა, როგორც კი ზემოთ მოდებული სქელიკაფი ამუსლოს დაიწყებს, გადმოიღეთ ჯეზვე ცეცხლიდან. როგორც კი ყავა მოდუღდება, მაშინვე არ დაასხათ. გააჩერეთ ჯეზვეში თუნდაც 30 წამი, რათა სასმელმა ერთგვაროვანი კონსისტენცია მიიღოს. ამის შემდეგ კი დაასხით ფინჯნებში და გემრიელად მიირთვით. ხედავ ჩვენ უსაყვარლესმა ნანუკამ რა კარგი რჩევა. ძალიან საინტერესო რჩევა, არ ვიცოდი ეს და თან მარტივად შესამოწმებელი. მე მეგონა ჩაყარე, დატოვე გაზზე, გადი იქით ოთახში, გადმოსვლის ხმას რო გაიგებ და ასე დალიებ პერკამონ. არა, ნამდვილად საინტერესო რჩევები მივიღეთ ჩვენს და ჩვენ მომაყურებელმაც და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მაყურებელი გაითვალისწინებს ხვალისთვის მაინც და ჩვენი ყურების პარალელურად გემრიელად მომზადებულ ყავას მიირთმევს. არაფერს გემო აღარ აქვს, არაფერს გემო აღარ აქვს. აი ამ წუწუნის ფონზე მოდით ახლა ჩვენს ეთერში რეკლამა ვნახოთ და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. უწუწუნოთ.